გამარჯობა პოზიტივის საინფორმაციო სამსახური იწყებს თქვენთვის მუშაობას ახალ ამბებს ლევან წუწუნავა გაგაცნოთ. Adigენში სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს უხინალექის შედეგად დაზარალებულ სოფლებში მობილიზებულია სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები და სპეცტექნიკა. ადგილზე ელოდებიან გეოლოგებს. ვითარებას სტიქიის ზონაში გაეცნენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე და adigენის მუნიციპალიტეტის მერი. კოჩა ქიმაძის განმარტებით ჩატარდა რიგი პრევენციული ღონისძიებები, რამაც მუნიციპალიტეტს გაცილებით დიდი ზარალი არიდა. ძლიერი წვიმის შედეგად პრობლემები შექმნათ სოფელ გომაროს, ქვემოენთელსა და შოყას მაროში მეწყერიც ჩამოწვა დაზიანდა ორი საცხოვრებელი სახლი, ავტომობილები და საგზაო ინფრასტრუქტურა. ქვემოენთელსა და შოყაში კი ზიანი მიადგა სასოფლო-სამეურნეო საბარგულებსა და გზებს. როდესაც შევამჩნევთ, რომ ეს მოსალოდნელი იყო ეს სტიქია, ჩვენ ყოველთვის ვატარებთ პრევენციულ ღონისძიებებს, გვაქვს 2-3 ლოკაცია, შევძელით მობილიზება დროულად მძიმე ტექნიკის, დროულად იმოქმედეს, დაგვეხმარა სამაშველო, ადგილობრივი პოლიცია და ძალიან დიდი ზარალი ავიცილეთ თავიდან. გვაქვს მეორე ლოკაცია, სოფელი შოყა, იქ შედარებით იოლად აგვაქვს მდგომარეობა, იმიტომ რომ იქ ფაქტიურად მოსახლეობა საფრთხე არ ემუქრება, გასახლებული ყავს იქიდან გასულ წელს ერთ-ერთი მოსახლე, გავასწორხაზოვნეთ ის ხევი და ეხლა ხევში მიედინება ჩვეულებრივად ეს ზღვარცოფი და საშიშრებას აღარ თვლის. თუმცა იქაც დღეს ტექნიკა მუშაობს. გაწვიმდა 20 წუთი წვიმა იყო და წამოიღო ეს ნალექი, ყველა ნალექმა წამოიღო ეს ალბათ იშლება მთა ზევით. ეს მეოთხედ განმეორდა უკვე. რა ვარს გაწმინდება მოაქვს ასე. პირველი ჩამოსვლაზე ამოვიდა ტექნიკა, გაწმინდეს ერთი კვირა იმუშავეს, მაგრამ შედეგი ეს გვახა მეორეს უკვე. მთელი ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის მიწოდება სრულად აღდგენილია. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ინფორმაციით მიმდინარეობს ავარიის ზუსტი მიზეზების დადგენა. უწყებაში აღნიშნავენ, რომ ფაქტთან დაკავშირებით ვრცელდება ბევრი დეზინფორმაცია. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა მოუწოდებს მედია საშუალებებს დაეყრდნონ მხოლოდ ოფიციალურ მონაცემებს და თავი შეიკავონ დაუდასტურებელი ცნობების გავრცელებისგან. ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის მიწოდება ღამით დაახლოებით 00 საათსა და 10 წუთზე ავარიულად გაითიშა. ვერაზე მომხდარი მკვლელობისა და დაჭრის საქმეზე დაკავებულ ნიკა კაპანაძეს პროკურატურა ბრალს დღეს ოფიციალურად წარუდგენს. დაკავებული ალადაშვილის კლინიკაში სამართალდამცველებისა და ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. მისი მდგომარეობა სტაბილურია და უახლოეს პერიოდში მას დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანენ. გამოძიების ინფორმაციით 22 ივლისს დაახლოებით 22 საათზე კაპანაძემ ცეცხლი გაუხსნა ავტომობილს, რომელშიც ახალგაზრდები ისხდნენ. შემთხვევის შედეგად დაიჭრა 4 პირი, ერთ-ერთი მათგანი 17 წლის მოზარდი სიცოცხლისთვის შეუთავსებელი დაზიანების გამო საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. პაციენტი იქნა შემოყვანილი თითის ამპუტაციით, სათანადო გამოკვლევების მერე ჩაუტარდა ოპერაცია ტაკვის ფორმირება. მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილური. იმყოფება განყოფილებაში სრული მეთვალყურეობის ქვეშ. თუ ასეთი სტაბილურობა შენარჩუნდა, იგეგმება პაციენტის გაწერა უახლოეს დღეებში. ვერაზე მომხდარი სროლის შედეგად დაჭრილი ორი ახალგაზრდა ამ დრომდე კლინიკა ჰელსინკორში რჩება. სამედიცინო დაწესებულების აღმასრულებელი დირექტორის თქმით, პაციენტების მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა და ისინი კლინიკას უახლოეს დღეებში დატოვებენ. შანიძისა და ხორავას ქუჩების კვეთაზე მომხდარი თავდასხმის შედეგად დაშავებული ორი პირი ჰელსინკორში 22 ივლისს ღამით შეიყვანეს. ერთ-ერთ ახალგაზრდას ღია ჭრილობა მარცხენა მხრის, მეორეს კი მარცხენა მტევნის არეში ჰქონდა მიყენებული. ახალგაზრდები თავს კარგად ცნობდნენ უკვე მეორე დღიდან, თუმცა დღეის მდგომარეობით უკვე გააქტიურებულები არიან, პალატაში არიან ორივენი, თავს კარგად გრძნობენ, გართულების გარეშე ჩაიარა ოპერაცია და დაახლოებით ხვალზე ჩვენი კლინიკიდან გაეწერებიან. აქტივისტ ონისე ოქრიაშვილზე თავდასხმის ბრალდებით დაკავებული ნიკო ხურცილავა დიღმის დროებითი მოთავსების იზოლატორში რჩება და ბრალის დადგენილების ჩაბარებას ელოდება. ადვოკატის ინფორმაციით პროკურატურა დაკავებულს ბრალს ოფიციალურად დღეს წარუდგენს. ნიკო ხურცილავა ჩადენილს აღიარებს და გამოძიებასთან სრულად თანამშრომლობს. როგორც ის იზოლატორიდან გავრცელებულ წერილში განმარტავს, ინციდენტის მიზეზი ოქრიაშვილის მხრიდან დიდი ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის შეურაცხყოფა გახდა. Domnul stație secretarul și dăm braliul tam genios da dres deci vorba de braliul de ședință de braliul spui dres să nu mă dau să te tine da eu vreau să știu cam așa mă cam de bastan da sau de perioadă de თავად გამოცხადდა საგამოძიებო ორგანოებში.
საქართველოს ნებისმიერ დროს ნებისმიერ საკითხზე დიალოგისთვის მზად არის. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირთან ურთიერთობებზე საუბრისას განაცხადა. როგორც მიხეილ ყაველაშვილი განმარტავს, დიპლომატია არის საერთაშორისო ენა და გამოსავალი არის დიალოგი, თუმცა საქართველოს ხელისუფლება ხედავს ევრობიუროკრატების მხრიდან დამამცირებელ და შეურაცხმყოფელ დამოკიდებულებას. პრეზიდენტი იმედს გამოთქვამს, რომ ევროკავშირში არსებული მდგომარეობა გამოსწორდება. ჩვენ ამ იმედით ცხოვრობთ, რომ ევროპელი ხალხი, რომელიც საუკუნეებია ამ ღირებულებებით მოვიდა და მოიტანა თავიანთი კულტურა, იდენტობა დღემდე და დღეს ესეთ სავალალო მდგომარეობაშია, იმედს ვიქონიებთ, რომ ეს პროცესები შეიცვლება. აქედან გამომდინარე, ის ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი დამოკიდებულება არის სრულად გულწრფელი, ჩვენ ნებისმიერ დროს ვართ მზად დიალოგისთვის, ნებისმიერ საკითხზე, დიალოგის გარეშე პრობლემის გადაჭრა შეუძლებელია, ხომ? ორი მხარე უნდა არსებობდეს, მზაობა უნდა არსებობდეს, პატივისცემა უნდა არსებობდეს და შემდეგ უნდა მოხდეს საკითხების დაახლოება და როცა ხდება იგნორირება, ზურგშექცევა, არაღიარება და ასე შემდეგ დამამცირებელი ასე თქვა დამოკიდებულება, ამას ჩვენ ვერ მივიღებთ და არც ჩვენი ისტორია გვაძლევს იმის უფლებას, რომ ჩვენ თავი დავხაროთ და ვინმეს ასე თქვა შეურაცხყოფა ავიტანოთ. მე ვინც არ უნდა ვიყო, მე საქართველოს პრეზიდენტი ვარ და მე ვარ ქართველი და მე ვარ აი მარადიული საქართველოს ნაწილი და იმ წინაპრების შთამომავალი, რომლებმაც სისხლის და დიდი ბრძოლის ფასად მოიტანა ეს ქვეყანა აქამდე და ვერავის ვერ მივცემთ იმის უფლებას, რომ ჩვენი ქვეყანა დაამციროს. საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირთან და მის წევრ ქვეყნებთან ურთიერთობებზე საუბრისას ყურადღება გაამახვილა გერმანიაში საქართველოს ელჩისა და გერმანიის პრეზიდენტის შეხვედრაზე, სადაც ალექსანდრე კარტოზიამ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერს წმუნებათა სიგნალები გადასცა. როგორც მიხეილ ყაველაშვილმა განმარტა, საქართველოს ყველა პარტნიორთან მხოლოდ სამართლიანობაზე დაფუძნებული ურთიერთობა სურს. მისივე თქმით, სამარცხვინო იყო ის დამოკიდებულება, რომელიც გერმანიის ყოფილ ელჩს პეტერ ფიშერს ჰქონდა ჩვენი ქვეყნის მიმართ. წარმოვიდგინეთ ეს თემაც, რომ ალბათ გავაძლევი და როგორი სიცხვილი იქნება ჩემი აზრით, ვინმე ღირსეული როცა მოვა ალბათ გაიაზრებს თუ გაიაზრებს ამ დღევანდელ სიტუაციას, თუ როგორ იქცევდა არსებული ელჩი და ეს დამოკიდებულება ქვეყანასთან მიმართ, რა თქმა უნდა ეს სამარცხვინოა. ჩვენ სამართლიანი დამოკიდებულება გვჭირდება და თუ ვინმე იქცევა არასწორად და შეურაცხყოფელად, იმას ჩვენ ვამხელთ. და ვინახეთ, რომ გვიან, მაგრამ ეს პროცესები შეიცვალა. ჩვენ მზათა ვართ. მიუხედავად ამ პროცესებისა, ნებისმიერ დროს გავაგრძელოთ დიალოგი. საქართველოს პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ ისაუბრა საქართველოს აშშ-ის ურთიერთობების გადატვირთვის პროცესზეც. როგორც მიხეილ ყაველაშვილი განმარტავს, ქვეყანა შემხედრ ნაბიჯებს ახლა უკვე ოფიციალური ვაშინგტონისგან ელოდება. პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს მზადყოფნა ორ ქვეყანას შორის ახალი ღირსეული პარტნიორობის დასაწყებად. ვეუბნებით, რომ ჩვენ ღია ვართ და მზათა ვართ ახალი ფურცელი გადავშალოთ, გადავტვირთოთ და დავიწყოთ ღირსეული, როგორც ამ ორ ქვეყანას ეკადრება, ისეთი ურთიერთობა ჩვენს ქვეყნებს შორის. მათი პასუხია, რომ ისინი რა თქმა უნდა მზაობას გამოთქვავენ, თუმცა ჭირდება დრო. იყო ამაზე ერთხელ საუბარი, რომ საკმაოდ დიდი ნეგატივი არის დატოვებული და ამის გაწმენდას დრო ჭირდება. ეს მათ სიტყვებს გეუბნებით, მე არ ვიცი კონკრეტულად რა ხდება. გასაგებია ჩვენთვის, რომ ამ გამოწვევების ფონზე, როცა სხვადასხვა მიმართულებით ამდენი პრობლემა არსებობს და ამ პრობლემებში პირდაპირ ჩართულია ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა ვერ მოუწოდებ, რომ გინდა თუ არა დღის წესრიგში გადმოვიტანონ საქართველოს საკითხი, ეს ბუნებრივია და ჩვენ ამისთვის არაფერი ძალისხმევა, ზედმეტი ძალისხმევა ნამდვილად არ გვჭირდება, ჩვენ ცხოვრობთ ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენს პრობლემებზე ვართ ორიენტირებული და რა თქმა უნდა, ვთვლით, რომ ძალიან კარგი იქნება გადატვირთვა და ახალი ფურციდან დაწყება ჩვენი ურთიერთობების, თუმცა ეს მათ მხარეს არის ბურთი.
ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მასზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი შეხვედრა გაიმართა მხარებს შორის. მთავარი განსახილველი საკითხი საოკუპაციო ხაზთან მომხდარი ინციდენტები იყო. ამ დროისათვის დე-ფაქტო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში საქართველოს 12 მოქალაქე რჩება. წინა შეხვედრიდან დღემდე საოკუპაციო ხაზთან ქარელის, გორის და კასპის მუნიციპალიტეტებში უკანონო ბორდერიზაციის 6 ფაქტი დაფიქსირდა. უსაფრთხოების საკითხებთან ერთად მხარებმა ჰუმანიტარული საკითხებიც განიხილეს. ცენტრალური ხელისუფლების და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან აქცენტი გაკეთდა ჰუმანიტარული მიდგომის გამოყენების აუცილებლობაზე თითოეულ кейსთან დაკავშირებით. ასევე განვიხილეთ უკანონო ბორდერიზაციის ფაქტები, რომლებიც დაფიქსირდა საანგარიშო პერიოდში, ანუ წინა შეხვედრიდან დღემდე და ამგვარი გახლდათ 6 ფაქტი, უმძიმესი პროცესი და დესტრუქციული პროცესი, რაც გახლავთ უკანონო დაკავებები. ამ საკითხთან დაკავშირებით სამწუხაროდ შესაბამისი მონაწილეების პოზიცია არის უცვლელი, მაგრამ ასევე უცვლელია ცენტრალური ხელისუფლებისა და საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია და მუშაობა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით საქართველოს სომელიეთა საერთაშორისო გილდიის დელეგაცია სტუმრობდა. ისინი ქართული ღვინის მწარმოებელ მარნებსა და კომპანიებს კახეთში, იმერეთსა და ქართლში გაეცნენ. სომელიეთა საერთაშორისო გილდია მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი და აღიარებული საგანმანათლებლო ორგანიზაციაა, რომელიც ინდუსტრიის პროფესიონალებს თავაზობს აკრედიტებულ სასწავლო პროგრამებს, როგორც დამწყები, ისე პროფესიონალი სომელიეებისთვის. ორგანიზაცია ამჟამად მუშაობს 40-ზე მეტ ქვეყანაში და სტუდენტებს სასწავლო პროგრამებს 14-ზე მეტ ენაზე სთავაზობს. სასწავლო პროგრამა მოიცავს კურსს ქართული ღვინის 8000 წლიანი ისტორიისა და კულტურის შესახებ. ქართული ღვინო კვლავაც არაჩვეულებრივ შთაბეჭდილებას ახდენს ჩემზე და თანდათან ვეცნობი, რამდენად მაღალი ხარისხისაა აქაური ღვინოები. საქმე მხოლოდ ქვევრში და ღვინის დაყენების მეთოდში კი არ არის, არამედ იმაშიც, თუ როგორ გამოიყურება უამრავი ძალიან უნიკალური ქართული ვიტის ვინიფერას ვაზის ჯიში. ვფიქრობ, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამ გავაკეთოთ საქართველოსთან ერთად. საქართველოს შეუძლია ძალიან წარმატებული იყოს საერთაშორისო ბაზრებზე. ასევე მიმაჩნია, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია საქართველოს გააგრძელოს ხარისხზე ზრუნვა. ვფიქრობ, ჩვენ შევძლებთ საქართველოს ძალიან ღირსეულად წარმოდგენას თითქმის ყველა ძირითად ბაზარზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს მოწვევით ჩვენთან სტუმრად იმყოფება საერთაშორისო სომელიეთა გილდიის წარმომადგენლები 6 ქვეყნიდან. ეს გილდია არის საგანმანათლებლო ორგანიზაცია, რომელიც ეწევა ღვინის კურსების განხორციელებას სხვადასხვა ქვეყნებში. დღევანდელ დღეს ისინი წარმოდგენილი არიან 40 ქვეყანაში და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს საგანმანათლებლო მიმართულება გაგვეძლიერებინა ჩვენს პროგრამაში, მარკეტინგული აქტივობების პროგრამაში. განსაკუთრებით მათი ყურადღება მიიქცია ქვევრში კახურმა ტრადიციულმა ტექნოლოგიამ და განსაკუთრებით ქარვისფერმა ღვინოებმა. ყველაზე დიდი მოწონება კი ჩიტის თვალამ და კახურმა მცვივანმა დაიმსახურა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ღვინის სააგენტოს, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ღვინოების პოპულარიზაციისთვის. სკეით საქართველოსა და თბილისის მერიის კულტურის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ორგანიზებით ისნის სკეით პარკის გახსნის ღონისძიება ჩატარდა. მოეწყო პროფესიონალი სკეიტერების საჩვენებელი გამოსვლები, ჩატარდა მასტერკლასები მოყვარული სკეიტერებისთვისაც. ღონისძიებას საკანონმდებლო ხელისუფლებისა და საკრებულოს წარმომადგენლები დაესწრნენ. ისნის სკეით პარკი მასშტაბით საქართველოში ყველაზე დიდია. პარკის ინფრასტრუქტურა და განათების სისტემა სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს, რაც საერთაშორისო ტურნირების მასპინძლობის შესაძლებლობას იძლევა. ისანში საზეიმოდ გაიხსნა სკეით პარკი, სადაც სკეიტერებს ჰქონდათ საშუალება როგორც მოყვარულებს, ასევე პროფესიონალებს ერთად ჩაეტარებინათ მასტერკლასები, ახალგაზრდების ის ეჩვენებინათ საჩვენებელი გამოსვლები, სკეიტერებს გარდა დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს ასევე როლიკებით მოძგურავებმა და ასევე სკუტერმა. თქვენ იცით, რომ როგორც სკეიტბორდინგი, ასევე სკუტერი შეტანილია ოლიმპიურ თამაშებში, ამიტომ ამ სპორტის პოპულარიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მასშტაბის საქართველოში არცად არ არის. და ძალიან მოთხოვნა იყო მოსახლეობაში, თქვენც ხედავთ, უამრავი ახალგაზრდა არის, პატარები, დიდებიც და ანუ ფიზიკური აქტივობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის რომ დაკავდეს ახალგაზრდობა. სკეიტბორდინგისთვის, როლიკებისთვის, სკუტერისთვის ეს სივრცეები ძალიან მნიშვნელოვანია და
ეს არის ერთ-ერთი ისეთი მასშტაბური, სადაც შეიძლება საერთაშორისო ღონისძიებების ჩატარება, შესაძლებელია ნებისმიერი სპორტსმენის რაც ჩამოთვალე, მათი განვითარება, ხელშეწყობა და ესეთი მსგავსი სივრცეები საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია და იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი მოეწყობა. კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის გასტროლი გურიაში დასრულდა თეატრალურ დადგმებს ლანჩხუთის თეატრმა და ჩოხატაურის ხელოვნების სასახლემ უმასპინძლა. გაიმართა რეგიონის ახალგაზრდების შეხვედრა კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან. ერისთავების სასახლის ახალგაზრდულ ცენტრში მარჯანიშვილის თეატრის რეჟისორი ციცინო კობიაშვილი და მსახიობი თემურ კილაძე ადგილობრივ ახალგაზრდებს თეატრის მნიშვნელობაზე ესაუბრნენ და მათ შეკითხვებს უპასუხებს. შეგახსენებთ კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრის სურვილი ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის რეგიონული კონფერენციებისას გაჟღერდა და პროცესმა მალევე პერმანენტული ხასიათი მიიღო. მარჯანიშვილის თეატრს პირველად ვნახულობ და მართლაც ძალიან მაგარი იყო. თან ჩოხატაურში დიდად ესე შესაძლებლობა არ გვაქვს რომ ესეთი ბევრი რამე ვნახოთ და ჩემი აზრით ხშირად უნდა ჩამოვიდნენ და ბევრი რამე უნდა გაიმართოს ესეთი. ძალიან მომწონს ესეთი აქტივობები, სპექტაკლები, ესეთი ღონისძიებები, იმიტომ რომ კარგია ჩვენ თინეიჯერების განვითარებისთვის. ფიქრობ რომ ხშირად უნდა ჩატარდეს ხოლმე. არ გვაქვს ხოლმე ბევრჯერ ჩოხატაურში ესეთი აქტივობები და მადლობელი ვარ ახლა ჩატარდა. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო. რას უფრო ხშირად ჩატარდება ჩოხატაურში ესეთი რაღაცები მით უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ ბევრი სპექტაკლი ყოფილა, მაგრამ მარჯანიშვილის თეატრი არც არ ყოფილა და ძალიან კარგია. ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, თინეიჯერებისთვისაც და დიდებისთვისაც. ასეთი იყო ახალი ამბები პოსტივის საინფორმაციო სამსახური თქვენთვის მუშაობას ზუსტად 13 საათზე გააგრძელებს.